შემოწი ფასო დედოფლის წყაროელებო დღეს ძალიან საგანგებო დღე მაქვს ევროპის ჩემპიონ საბაბუთხუს ხვდები საბაბუთხუს ამ დღეებში ევროპის ჩემპიონი მოიგო უშუ სამბას კატეგორიაში და უშუ სამბას კატეგორიაში მას შეეგებნენ კლასში სკოლაში დიდი შეხვედრა მოუწყეს მუნიციპალიტეტის მერი მერმა საკრებულოს თავმჯდომარემ მოინახულეს, თუმცა მისი 20 სიტყვა თუ როგორი არის მისი შინაგანი განწყობა ამ გამარჯვებასთან დაკავშირებით დედოფლის წყაროელი საზოგადოებისთვის უცხოა. აი ახლა მოვისმენთ თუ როგორია საბას სამზადისი უკვე მსოფლიო ჩემპიონატისთვის. ჩვენ საბასგან ძალიან დიდ შედეგებს ველოდებით, კიდევ ამით არ დაუსრულებია. წარმოგიდგენთ საბას პედაგოგს, მწვრთნელს ბატონ გიორგი ცისკარაულს და საბა ბუთხუს. მოგესალმებით, საბა. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიუხედავად იმისა, რომ სკოლაში ბეჭდება გამონახეთრო და მოხვდი. მინდა გითხრა, რომ რას ნიშნავს ის ემოცია, რასაც ახლა შენ სხეულში ატარებ, რომ ეს გამარჯვება მოიპოვე და შიგნით რას ფრთხილობ შენ თვითონ? Ну, მინდა თავიდანვე ყველას დიდი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ ჩემს გვერდით იდეით და ვინც მე ბალის ჩიკობდა ეს ჩემთვის ყველაფერი ანუ დიდ мотиваციას მაძლევდა რომ მე გავსულიყავი და ეს ჯიბი მომეგო და რა თქმა უნდა ვიცოდი რომ თან მე ანუ მიყურებდნენ ლაივში და უფრო მეტი ძალით უფრო მეტი мотиваციით შევედი რომ ანუ დამემარცხებინა ჩემი მეტოქე და მომეგო ეს შეჯიბრი. Ну, ასეც მოხდა, გავიმარჯვე შეჯიბრი. ძალიან გამიხარდა შეჯიბრი, რომ გავიმარჯვე. ანუ აოპრიალი ჩემი დროშაც ავიტანე და ავაჟბერე ჩემ საქართველოს ჰიმნის. ვიყავით იმ შეჯიბრზე სამი ადამიანი და აქედან სამიმ გავიმარჯვეთ და დიდი შედეგი დავდეთ. და ეხლა მოგეხსენებათ გავდივარ სუფლი ჩემპიონატზე ინდონეზიაში. და ვაპირებიქაც რა თქმა უნდა ავაჟირო საქართველოს ჰიმნი და ვაპირებ დიდი შედეგების დადებას. საბა, პირველ რიგში მინდა გკითხო, ვინ იყო ევროპის ჩემპიონატზე შენი მეტოქე, რა ძალების პატრონი იყო ის და ვინ იყო, რომელ ქვეყანას წარმოადგენდა? იყო აზერბაიჯანელი მოსახელე გვარი არ მახსოვს, მაგრამ იყო აზერბაიჯანელი და ჩემთვის დაბრით სუსტი იყო რა. მაგალი რა თქმა უნდა, იქამდე თუ მიაღწია, ძლიერი კონკურენტი იქნებოდა, უბრალოდ შენ. ჩემთვის იყო. შენის აზრით, რა არის ის ბრძოლის სიუნარიანობა, აი რომ თქვი, რომ მინდოდა რომ გამემარჯვებინა და ჩემი იმედები, ხალხის იმედი გამემართლებინა. ეს ბრძოლის უნარი როგორ ჩამოაყალიბე შენს თავში? რა თქმა უნდა, გიორგი მასწავლებელს დაგეხმარებოდა, მაგრამ როგორ არის, როდესაც მე ბრძოლი ხდები, რა ემოციები გეუფლება? რაღაც განცდები მქონდა, რომ ანუ მხოლოდ ერთი ჩუბი მიწევდა ფინალის და აი და წავაგო და მე ხალხი იყოს, აი მხოლოდ ერთი ჩუბი მქონდა და მე მაინც მეორე აიღო და ჩემთანაც დავაჭერე, რომ აი შემიძლია და მე ამას გავაკეთებ და მოვიგებ ამ შეჯიბრს და გავედი და დიდი მოტივაციით მოვიგე. უფლის რამდენად გჯერა და იყლის? შენ როგორ ფიქრობ, უფალი დაგეხმარა თუ არა? კი, დამიფარო ფალი და ანუ ხამით უძომი კიდევაც რა, რომ აი გავიმარჯვე მე შეჯიბრი და მოვიგო კიდევ. ვაიმე, და კარგია. მე ვიცი რომ ეკლესიასთანაც ძალიან ახლოს ხარ და ძალიან მაინტერესებს შენი მოსაზრებები ახლა შეჯიბრს ყველა მოყურა, როგორი მებრძოლი ხარ იმას უყურა, მაგრამ რა არის საბაბუთხუზისთვის თავისუფლება? როგორ ფიქრობ, ჩვენ ქვეყანაში ადამიანის თავისუფლება როგორ აღიქმება შენთვის? Ну, ადამიანის თავისუფლება როგორ აღიქმება და ну, ახლა შეგვიძლია მხრივ და ვაჯიშის მხრივ რო შევხედოთ, ну, როცა მწვრთნელი დავალებებს გაძლევს, ის მაგ გააკეთო. ოღონდ ანუ იმას თუ თქვა გააკეთე, რა თქმა უნდა, შედეგი არ დაიდება რა. შენც უნდა გქონდეს იმის мотиваცია და იმის ძალა და გონი და ზარმაცია უნდა იყოს. ასე დაგავალეს უცნელი, ისმა გააკეთე ყველაფერი 100%-ზე და ნუ ვაკეთებდი ყველაფერს, ასე უცნელი მავალებ და გავაკეთე რა და დიდი შედეგიც დავდე ამ შეჯიბრს. მაინტერესებს კიდევ, რა არის საბაბუთხუზისთვის სიყვარული?
Ну, სიყვარული ის მხრივ, სპორტის მხრივ? Არა, საერთოდ გრძნობა სიყვარული როგორია? რა ვიცი, დიდი და ანგულიარო. ხართ ორა შეყვარებული გოგოებს აინტერესებთ, ნუ ცოტა თინეიჯერულ შეკითხვასაც გისვა. შეყვარებული, ну, კი ვარ. კი ხა, ძალიან კარგი. მოდი ახლა ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორია მსოფლიო ჩემპიონატისთვის სამზადისი შენი. როგორც ვიცი, წონის კლებაზე მუშაობ. წონის კლებაზე მუშაობთ, ამ შემთხვევაში გუშინ უნდა თქვენდაც გაიშ ჩამოვარე და დღეს ალბათ უფრო ნაკლები ვიქნები. რომელ ქვეყანაშია მსოფლიოში? ინდონეზიაში. მე მინდა აღნიშნო აქვე, რომ საბას პედაგოგი კლასის ხელმძღვანელი ბელა კიკილაშვილი უნდა მოსულიყო ამ ჩაწერაზეც, თუმცა მან ვერ მოახერხა და მან დააყოლა ესეთი რამ, რომ ძალიან საუკეთესოდ ცეკვავს ღერის, გარდა ამისა საუკეთესო მოსწავლეა, მას აქვს იმის უნარები, რომ კარგადაც ისწავლოს, მაგრამ აირჩია სპორტი და არის საუკეთესო მეგობარი, მთელი სკოლა გულშემატკივრობდა საუკეთესოდ დაგხვდნენ და აი როგორია, მინდოდა გაგმომეცა მასწავლებლის ეს დავალება, რაც ითხოვა, რომ უნდოდა რომ აგვეღნიშნა, რომ საფას ამდენი უნარები გააჩნია. როგორი იყო შეხვედრა მუნიციპალიტეტის მერისგან? დიდი შეხვედრა გქონდა, დაგაჯილდოვეს თანატოლებისგან, სკოლისგან, აი ეს ემოცია თუ შეიძლება? შენი თავდაბლა დიდექი, ხო? კი. ანუ რა ვიცი, ანუ ძალიან გამიხარდა, რომ ეს მთელი სკოლა იყო ჩემს წინ და ყველა მიბალეშიკობდა, ძალიან გასახარებელი იყო, იმიტომ რომ ხვდები, რომ ამდენი ადამიანი შენ გვალეშიკობს და მეტი სტიმული გეძლება, რომ შენ თუმეტეს რომ მიდიხარ მსოფლიო ჩემპიონატზე, რომ უფრო დიდი და დიდი შედეგი დადო რა, უფრო მეტი სტიმული გეძლება და ძალიან გასახარებელია ჩემთვის და მთელი საზოგადოება გულშემატკივრობდა. გიორგი მასწავლებელზე რა სიტყვი, რა გასწავლა მან და მინდა შემდეგ მშობლებსაც თქვა, მათგან რა გაქვს აკრეფილი? Ну, მასწავლებელმა, ანუ მასწავლა რა თქმა უნდა, ну თავიდან აქ რო გადმოვედი დიდად, ანუ ფიზიკური ჩანის არ მქონდა, ძალა არ მქონდა ფიზიკური, ფიზიკურადაც მოვედი ძალაზე და ასევე დაუმშავეს ტექნიკურად, დაუმშავე ტექნიკური მხრიდან და ასევე ანუ გონებრივადაც ჩამოყალიბა, ფსიქოლოგიურად ჩამოყალიბა და ნუ ამის შედეგად რამოდენიმე სადაც ორ წელი ნახევრი მუშაობის შემდეგ რაღაცა შედეგებს მივაღწია ისთვის. დედაზე და მამაზე რა სიტყვა? როგორ აღზარდეს შენის აზრით, ვის უფრო დიდი წვლილი მიუძღვის იმაში, რომ შენ ასეთი ძლიერი ადამიანი შეთქარიყავ? Ну, რა თქმა უნდა, ორივეს, იმიტომ რომ ორივეს დიდი ძალყოვნა და დიდი ხარჯი გაკაცეული იმისთვის, რომ აი შედეგები დამედო. Ну, თავიდან კი მქონდა ისეთ მომენტები, რომ ვარჩი დამზარებია, მაგრამ აი ძალიან წაუყვანი ვარ და ძალიან მივარჩიებია და ანუ დიდ ბევრი რაღაც გავაკეთებია შენ. ანუ მშობლის мотиваციას დიდი მნიშვნელობა აქვს. მე ვიცი რომ დედამისგან მომისმენია, რომ როგორ დაზარებია და მე მითქავს რომ უნდა ივარჩიო. მშობლის мотиваცია, მშობელი როდესაც მოგიწოდებს, ამას მნიშვნელობა აქვს თუ არა? აი რეჟიმში ყოფნას მნიშვნელობა აქვს. რა თქმა უნდა, მნიშვნელობა აქვს, რომ მშობელი რო კეთვის, უნდა წახვიდე და გააკეთო მინდა თუ არა მაინც. გიორგი ბატონიშვილი, თქვენი აღნიშნეთ ახლა, როგორი იყო თქვენი ემოცია, თქვენი განცდა, თუნდაც ის წინა სამზადისი? მე ბევრჯერ ვინახავს ვიდეოები თქვენს მიერ დადებული და საბას როდესაც ავარჯიშებდით, საბა იყო განსაკუთრებულად ძლიერი დანარჩენები და შედარებით და აი აღნიშნავდით, რომ ნახეთ საბა ბუთხუზი რა ძლიერია. თავიდანვე ატყობდით, რომ ეს იქნებოდა საუკეთესო ფალავანი? პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ დიდი მადლობა მოუხადო, მართლა ყველა გულშემატკივარს, ძალიან დიდი სტიმული არის ჩემთვისაც, საბასთვისაც და ნებისმიერი ბავშვისთვისაც. საბა ამ შემთხვევაში, როდესაც გადმოვიდა ჩვენთან დარბაში, თავიდან ჭიდაობას დადიოდა და იქიდან გადმოვიდა ჩვენთან დარბაში, პატარა იყო და იმდენად არაკონტაქტური იყო, რომ საერთოდ ლაპარაკითაც არ გულაპარაკებოდა ხოლმე და მე ნელ-ნელა გაიხსნა ფსიქოლოგიურად, მეტი კონტაქტური, მეტი სოციალური გახდა და დაიწყო კონტაქტი და მე უკვე ნელ-ნელა რომ აკრიფა, გამოამჟღავნა უშიშრობა. თავად პირველი რაც ჰქონდა, ყველაზე მნიშვნელოვანი, აი წარმოიდგინეთ, რომ პლასტილინი მოგცემდა გამოძიებზე თანდაყებაც გინდა და ოღონდ პლასტილინი იყოს უფრო მყარი, ვიდრე ჩვეულებრივი, ის რომ არ შეიცვალოს მაგალითად თავისი ფორმა.
აი არა ახლობით ესეთი ისიყო რა მოსული იყო ის ადამიანი რომლის გამოძერწვა შეიძლებოდა ისე რომ მერი ინფორმაცია შეინარჩუნებდა ყოველთვის და ისი შარიც და მიზანდასახულით ჩანს რომ არ გადავოდია მიზანს. კი, ნამდვილად, ну ბავშვებში ახლა მიზანდასახულობა ზოგადად ხოლმე ცოტა რთული არის. და რთული მოვლენაა, იმიტომ რომ ბევრი ცდინება აქვს გარშემო იქ ტელეფონი, სათამაშო, რაღაც ინტერნეტი, ბევრი სხვა რაღაცა საზარმაცე ისე ბევრი აქვს, მაგრამ პირველი რაც იყო რომ ის რო პრობლემა მართლა ხელი შემიწყეს მე თვითონ საბავშვობა და სულ შემოგას რომ ძალიან დიდი თვითონ მშობელიც მაგარი უნდა იყოს რომ ის ბავშვიც ბოლომდე მიაწვეს და მოიყვანოს იმ კვარცხლბეკამდე აიყვანოს რა იმიტომ რომ მარტო დარბაზში მე ვხედა 2-3 საათი ბავშვს და ბავშვს მე 2-3 საათი ვხედა მე ის სახში არის მე ის სახში დიდი მნიშვნელობა აქვს იქ როგორ მიაქცენ ყურადღებას და როგორი დამოკიდებულება ეკრემათ მშობლებთანაც მეორჯერ ჩხუბი მქონია რომ ან კონკრეტულად საბავშვებს არ ეკრება მეორე ეხლა საბავშვო პირველი არ არის ჩემპიონი და მეორე მშობლებთან თვითონ მშობლებთან ჩხუბი მქონია რომ აი მე შეიძლება ხელი და აი ეს და ეს ან მოკლედ მეორე ეხლაში გასამზარებლოს ფაქტორია რაზეც მოდი საბავშვს გამარჯობაზე ვისაუბროთ როგორ მოამზადეთ ამ გამარჯვებისთვის და როგორ რა ემოცია იყო თქვენთვის როგორც მისი გასწავლებისთვის ეს გამარჯობა საბა ესე იგი ქართველი გამოსვლებიდან პირველი იყო ვინც ფინალში ჩხუებდა ფინალში ჩხუებდა და რა თქმა უნდა უდიდესი პასუხისმგებლობა იყო ის რომ საბა მოგვემზადებ გინესა უკეთესოდ და საბა ესე იგი უშუს ანდაში ან უშუს ბევრი სტილი აქვს საბრძოლო სტილები მაგრამ უშუს ანდაში თვითონ აი კონკრეტულად ამ სტილში არავით საქართველოს უშუს ისტორიაში არ ყოფილა ევროპის ჩემპიონი საბა არის პირველი ევროპის ჩემპიონი უშუს ანდაში და ეს ყველაფერი ძალიან დიდ პასუხისმგებლობას გვაძლევდა იმაზე რომ საბა საუკეთესო ყოფილიყო მომზადებული აი რაც შეეხება კონკრეტულად წინა მომზადებელ პერიოდს ბათუმში იყო საერთაშორისო ტურნირი სადაც საბა უძლიერესი ორი მეტოქე ყაზახი და სომეხი მეტოქეები დაამარცხა და ჩემპიონი გახდა იქაც და აი როგორ დაამარცხა უბრალოდ გამარჯობა კი არა გამარჯვებლად აშკარა უპირატესობით რომ მოუგო აი ესე დაამარცხა და აშკარა იქვე ჩანდა რომ თუ უცხოელებს ასე დაამარცხებ და უკვე საბას დიდი თუ ეს შეეძლო საბას და იქ გამოაჩინა თავის შესაძლებლობები სხვა ტურნირების მოგება შეიძლება და სხვა შეჯიბრებზე გამარჯვებას და მე უკვე ევროპის ჩემპიონატი იყო და ეს იგი მაშინ უკვე მშობლებმა მალევე გადაწყვიტეს რომ და თქოს რომ მოდი ჩვენ გავუშვათ საბა ევროპის ჩემპიონატზე და ესეთი სიტუაცია იყო რომ საბა იქამდეს ფორმაში იყო ბათუმის შეჯიბრის თაცა უკვე მომზადებული და ფაქტიურად ისე გამოდის რომ უკვე თვითონ კონკრეტულად საბას ეხება და კიდე სხვა ბავშვებსაც მუდმივად ვინც მაგრები არიან დარბაზში და 6-7 ბავშვია ვინც ისე შეჯიბრზე წაიყვან და სიტყვას იტყვის ისეთი მაგრები და აი ისინი ყოველთვის ფორმაში არიან. იმიტომ რომ არ იცი ზუსტად რა შეჯიბრი როდის დაინიშნება, ჩაინიშნება და ან რომლის დაფინანსება შეიძლება რომ გამოჩნდეს და სადმე წახვიდე. ანუ შენ როდესაც ჩვენ გუნდში ვარჯიშობ, უშუალოდ დედოფლის სტავს უშუალოდ გუნდში ყოველთვის უნდა იყოს მზადრო ხვალე შეიძლება რაღაცა შეჯიბრზე დაგიძახოთ. ესეც ძალიან დიდი პლუსია, რომ თქვენ ახერხებთ იმას, რომ აი ევროპის ჩემპიონატზე სასწრაფო წესით რეგიონიდან ხო შეიძლება თბილისიდან გაგზავნონ ბავშვები და თქვენ რეგიონიდან მზაობა გქონდათ, რომ ესეთი კარგი ფავანი გაგეგზავნათ, ხო? აი ამ კომუნიკაციებს როგორ ამყარებთ და როგორ ახერხებთ, ეს თქვენი დიდი პლუსია, რომ ამას ახერხებთ. პირველ რიგში ამ ევროპის ჩემპიონატს რაც ეხება, აი კონკრეტულად ამ ევროპის ჩემპიონატს ამ ევროპის ჩემპიონატისთვის თანხები თვითონ საბას ოჯახმა გასამგზავრებელი და ისასტუმროს თანხები და სხვადასხვა სამედიცინო პასპორტი იყო საჭიროა გასაკეთებელი. მოკლედ ძალიან დიდი ხარჯები იყო და ის ხარჯები ოჯახმა გაიღო. კი, კი, მშობლებიდან. მე უკვე ხა ფედერაციაში რაც შეეხება კავშირებს და კონტაქტებს, მე საქართველოს ეროვნული ფედერაციის გამგეობის წევრი ვარ და სიტუაცია, როდესაც რაღაცა ხდება ფედერაციაში, ერთ-ერთი პირველი ვარ, ვინც გეგმობს იქ სიტუაციას და საკმაოდ საქმესკურში ვარ ყველაფრისა ფედერაცია როგორ მუშაობს და აქედან გამომდინარე და თან იყო სიტუაცია ისეთი, რომ მე ვუთხარი საბას მშობლებს, რომ აი ამ ჩემპიონატის მოგება საბას შეგვიძლია. და მადლობა მათ იმისთვის, რომ მენდნენ და დამიჯერეს და ეს თანხები პატარა თანხა არ დაჯდა, ეხლა 3000 ლარზე მეტი დაჯდა და რა ქვია
ეს თანხები თვითმოსაძიებელი გაუხდა ოჯახს და მოკლედ სამაგიეროდ მუნიციპალიტეტმა ის მუნიციპალიტეტმა კი საბოლოოდ სოლიდური ფულადი პრიზი დაჯილდოვა 3000 ლარს მიიღებს აი ევროპის ჩემპიონატის ჩემპიონობისთვის და ჩვენი მუნიციპალიტეტის მერი შეკრიბა რომ თუ მსოფლიო ჩემპიონატიდან ოქროს ჩამოიტანდა აუცილებლად კიდევ უფრო დიდი გაზრილი პრემია და 5000 ლარს უკვე მსოფლიო ჩემპიონატისთვის მისცემდნენ საბას 14 წლის ასაკში ასეთი გამარჯობა და მიუხედავად ამისა ასეთი თავდაბლობა 1000-ად კაცი დაფასდა 10000-ად ზრდილობაო. ეს შემყარე ესეთი თუ როგორ ხდება ეს რომ მაინც თავდაბალი ხარ და ასე ანუ არიან ადამიანები რომელსაც პრობლემის იგებენ ტურნირებს და თავში უარდება თქვენ ასე ვიტყვი და მე არც მშობლებს მე პატივს და არც მის ფრენს და არც მის აღზადებს. ნუ მე დასაფასებელი არის იმ ადამიანების ჩემს გვერდით დგომა და ის მე ეს მასწავლა და ის შეიძლებაც მივხვდი ამდენ წარმატებას. დასაფასებელი არის ყოველთვის და ყველგან მადლობასაც მოვწერ იმის მე აღზარდა და ის მე შემასწავლა საბრძოლო ხელოვნება. და რის შედეგადაც გავხდი მე ასეთი დიდი სპორტსმენი და დიდი შედეგები დავდე. აი სხვა პროფესიისკენ ხომ არიხები მომავალში რას გეკმაო? ძალიან საინტერესოა. სხვა პროფესიას აერჩიო თუ ამას გაყვები რა კაკუკანს. სადღაც მსოფლიო გავხდები ვაპირებდა დავიდე MMA-ზე და რამოდენიმე წელში ამასაც უკვე გადავითვისე. აპირებ დიდი ალბათობით ამერიკაში სასწრო და იქ უკვე ფულზე ან იქნება ბრძოლები და ფულზე ვიჩვენებდა. ეკონომიური თვალსაზრისით ხელშეწყობა როგორც ესე იგი მშობლებისგან გქონია კიდევ თუ არის აი ვინმე ვინც შენს შეჯიბრებებში დებს თანხას და ქველმოქმედებას. კი არის მეგოჩემი როზეტა მოყვანე რომელმაც შეაგროვა ფული და გამოგიზავნა რომ ანუ ამ ჩემპიონატზე ხაზგასასმელია ნამდვილად. საბა ლაშაბე ქაურილებს ეს გიკითხავს ხოლმე ტელევიზიით და შენ ხომ არ ხარ ან ხომ არ წერ სიმღერებით ვიცი რომ მღერი ხარ და ლექსებს არ წერ და არც ვიცი რაც შეეხება მეგობრულობა, მეგობრულ გარემოს და იმას, რაც სკოლაში დაგხვდა, ხო? აი როგორი იყო შენი მეგობრების დამოკიდებულება შენ და მე? ყველამ გაიხარა და შენ რაი გძენი მათგან? ნუ დიდი სიყვარული გძენი ყველასგან, ვისაც გავხარდა და მის დაგხვდა და ყოველგან ჩამეყვიდნენ, მეყვიდნენ და ჩემს გასახარებელი იყო რა და ყველა მეხმარებოდა რაღაც ამათი საქმეშია წასაკეთებელი იყო მას სოციალურ ქსელში ხშირად ხა სოციალურ ქსელში ხშირად ამოგა თამაშები ვიყავსია რა თქმა უნდა მაგრამ როგორ აბალანსებ როგორ წყდები იმ გარემოს სპორტის სიყვარულით თუ როგორ რა თქმა უნდა სპორტის მიყვარს იმიტომ რომ სპორტი არის ჩემი ცხოვრება ანუ თითქმის ჩემი ცხოვრების უმეტესი ნაწილი მაქვს გატარებული ვარჯიშში და სპორტზე დავდივარ და რაღაც მომენტები კი მქონია რომ აი გამოსვლა მინდა და რაღაც ამასთან მაგრამ დაუძალებიათ და შემაყვარი სპორტი რა ანუ ჩემი ცხოვრების ნაწილი დახარეს. იცით რა მინდა საბა მე რომ შენ თო ახალგაზრდობას მოუწოდო რომ შრომა ყოველთვის ფასდება რომ რაღაცა შენ თავში რომ და ბალანსო რო ცოტა თამაში და ბევრი შრომა ყოველთვის დასაფასებელია. მე მინდა უთხრა შენ თვითონ ახალგაზრდებს როგორ უნდა იცხოვრონ ისე რომ შენნაირი მებრძოლები და ისეთი გამარჯვებულები. რა თქმა უნდა პირველ რიგში მომდევნებულები უნდა იყოთ იმისთვის რომ ეს საქმე გააკეთოს და ნუ თამაში მე თამაშო არანაკლებს მაგრამ იმ საქმესაც ვაკეთებ რა და ოღონდ რომ მივიღო როარჯისე იმას თეი ძალით ვაკეთებ და ბოლომდე ხარჯები რომ აი მე რაღაცა შედეგი დავდო და ყველა უნდა გააკეთოს ისე რომ ივარჯიოთ ბევრი გაჭირთვისთვის თამაშოთ კიდევაც მაგრამ კარგადაც ივარჯიშოთ რომ რაღაცა ამ მომენტში შედეგს მიაღწიოთ და შედეგები დადოთ.
ახლა შენ ამბობო წავალ საზღვარგარეთ ამერიკაში იქით. გარდა იმისა, რომ შენი სპორტული განაცხადით დროშა სააფრიალებ ჰიმნს და შენი საქმით იტყვი შენ სათქმელს იმ ამერიკელებს, იმ ევროპელებს, რას ეტყვი შენი ქვეყნის შესახებ, რას მოუყვები, როგორი ვართ, ვინ ვართ? ძალიან კარგი ვართ, ანუ ძალიან კარგი ისტორია გვაქვს ქართველებს და ნუ სილამაზეც უკეთესი გვაქვს ქართველთან შედარებით და კერძო მსუშველიერება დასათვალიერებლად არის სიცოცხლის საქართველოს. ანუ შენ ქვეყანა შედარებას აკეთებ, ჩვენ ქვეყანა ჯობია, ხო? რამდენი ქვეყანა ნახე უკვე? ქვეყანა 4-ამდე. გიორგი დაამატა კიდევ საღამო ფიფას მსოფლიო ჩემპიონატზე. სამომავლო ქვეყანაში ინდონეზიაში იმართება დღეს გამომიფინავს საბა ინდონეზიაში. სადაც 12 საათი იქნებიან სხვა ქვეყანაში გაჩერებული, მე იქიდან აეროპორტში დაელოდება, მე ჩაფრინდებიან ინდონეზიაში. მოკლედ და იქ თვითონ ჩავლენ და ბინავდებიან. ვარჯიში ექნება პროგრამები, აკლიმატიზაციის გასავლელად ფილტრები გაიხსნას. და მოკლედ ზონაზე ქონა დიდი პრობლემა და ჩხუბი გასავლას, ჩავლარი ეს ზონა. ზონა დაკლებული ბავშვი ბრძოლის უნარიანი იქნება? რა თქმა უნდა, აუცილებლად. აუცილებლად იქნება ბრძოლის უნარიანი და საკმაოდ კარგად არის უბრალოდ ზედმეტ ცხინვალს ვთქვათ, ისე რომ პუნქტები არ გადაიღალოს ზედმეტად. ევრი არ ქონდა დასაკლები, რაღაც საგანგაშო ზონა არ დაგვიკლია, სულ 2-3 კილო ქონდა დასაკლები, მაგრამ რაღაც პრობლემა იყო კლებს და ამ ბავშვზე ძალიან ინერვიულეთ მოკლედ და ინერვიულობაც არ მოიქრა გუშინვე დავაფიქსირეთ სასურველი ზონა და ინდონეზიაში ველოდებით აუცილებლად საქართველოს დროშის აფრიალებას და მედლის მოპოვებას. ესე იგი ჩემპიონიც, მსოფლიო ჩემპიონიც არ არის უშანდაში და თუ ეს შევძელით რომ სალამოიგო უშანდაში იარია მსოფლიო ჩემპიონის პრიზიორი სპორტსმენები, მაგრამ მსოფლიო ჩემპიონი სამაში არავინ არ ყოლია და პირველი იქნება თუ ჩემპიონი გახდა საუცილებლად. აუცილებლად ჯერ ერთი მზაობა სხეულის აქვს, ახლა ფსიქოლოგიური განწყობა რომ აი ფსიქოლოგიას რა შეეხება, ამას გააკეთებ, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა. ფსიქოლოგიას რა შეეხება, გალობონალი არის ეს სიტუაცია, რომ სპორტსმენები არიან გარკვეული კატეგორია, ვისთანაც მიწევს ფსიქოლოგიაზე საუბარი, რომ აი უნდა აუხსნა რომ არ შეგეშინდეს აი ესე ქემი, ანუ საბასთან ეგ პრობლემა მე გადაჭრილი მაქვს, რომ არ მიწევს იმაზე ფიქრი, რომ აბორს ამისა შეეშინდეს. ხო, ანუ რაღაცა ფსიქოლოგიური ვარიანტი ამ შემთხვევაში ის არის. ერთადერთი სამუშაო გვაქვს ტექნიკაზე, ტექნიკური შეცდომები არ დაუშვას მთავარია, თორე მე ამის ასაკში ვერ წარმოვიდგენია ადამიანი, რომელიც თუ საბოლოო თვითონ არ მისცა უფლება და საშუალება რომ დაამარცხოს საბა, საბას ვერ დაამარცხებს. კიდევ რამე პრობლემა ხომ არ არის, რომელიც დგას თქვენს წინაშე და კიდეთ რო გადაიჭრას? ამაზე სათხოვარი ხომ არ არის? სხვა რაღაც პრობლემა არის, უბრალოდ ეს წონა ჩამაგარებინა, ნუ ყოველ დღე იქნება, ყოველ დღე არის ათონები და ათონები იქნება და ეგ არის ძირითადი პრობლემა ჩვენი, რომ წონა არ გამიქცეს. განარჩენი ყოველ საბოლოოდ მაინც კარგად დანაგდი და ისე კარგი ფინალი დღეს რო აიწონება, მე მეორე ფინალი დღეს გისურვებთ გამარჯვებას და დაველოდოთ საბას მსოფლიო ჩემპიონობას, გისურვებთ წარმატებას, ძალიან დიდი